ყველა შემოერთებულს მივესალმებ. ძველ გაზდას, ახალ გაზდას, ვინც არის შუა გაზდას და ყველას სიყვარულით და სიტყვით ერთდებით, გამხნევებთ, გამხნევოთ უფალმა გაძლიერებას გისურვებთ. გონების გამჭრიახობა ყველაზე კაი რამეა რა. გონიერება, აი გონების მასშტაბის გაფართოებას უსურვებ განსაკუთრებით ახალგაზრდებს. ისედაც უფართოვდებათ გონება, როცა ახალგაზრდა უფრო იწოვს ყველაფერს, ჩვენ გვიპატარავდება, ასაკში რო შევდივართ მე, მაგრამ ის მთავარი არ მიგვატოვებს სულიწმიდა რო ქვი. ახალგაზრდების გონების გაფართოება კარგია რა, რომ მე სხვადასხვა იმეებით ინტელექტის გაზრდა გაფართოებას ხელი შეუწყონ და კარგად შეიმეცნონ ის არსებული გარემო, რომელშიც ცხოვრობენ, ასევე დედამიწა. მეტი ინტერესი გამოიჩინონ ხილული სამყაროს მიმართ და ნუ დაეზარებათ და პატარა გარკვეული ისინი ცოდნის მარაგი აიღონ. ნუ ზარმაცობენ რა. ჯობია უფრო გაიმახვილონ, მეხსიერებაც გაავარჯიშონ, მეხსიერებას ვარჯიში სჭირდება აუცილებლად. თუ არ აფელი არ წაიკითხე, დაფრდება შენი მეხსიერება და ყველაზე კარგად გამოგადგება ასაკში ეგ შენ. ახალგაზრდულმა ჩემმა იმ ინტელექტუალურმა წყალში კი არ გადამეყარა. მეხსიერება შემინარჩუნა, აგერ ასაკოვანი კაცი ვარ. თქვენზე გაცილებით წინ დგევარ და ჩემში მეხსიერება ჯერ არ უმტყუნია. მყისერათაც არ ფიქრობ. ვთქვათ რაღაცა საგანი დავდე და ახლა ვზივარ და მოვიფიქრო სად როგორ ანაირ და 5 წუთის მერე გავიხსენე. მადლობა ხო ღმერთს. ხო ასე რომ მეხსიერება ყველაზე კარგად გამოგვადგება ასაკში. სხარტი გონება შევინარჩუნოთ რა და სხარტი გონებით გადავიდეთ იმ ქვეყანაში ჯობია ჩემო კარგი. ამ სხეულს რა თქმა უნდა სხეულს გამოვიცვლით. სიკვდილის სხეულს ეხება. რო იცოდეთ აი ამ სხეულს და ახალი გველოდება. სული გაცოცხლებულია ქრისტეს მიერ და ამ სხეულში გაცოცხლებული სულით ჩვენ ვიმედოვნებთ რწმენით იმის განხორციელებას ველოდებით, რაც ღმერთმა გვითხრა აღდგომას. და მოვალთ ახალ თვისებაში მაგარი რამე ესე რა. ხო, რა კაი რაღაცები გველოდება ესე წინ რა. ასე რომ ვინც ამ რწმენით გადავიდა, არ აქვს პრობლემა. და ვინც ახლა მატერიალური მიწავიდა, ათეიზმით წავიდა, ვაიმე ისე რა ცუდად იქნება ის. რა ცუდად იქნება, რომ არ არის დაძინებული, არ არის გათქვეფილი და არაраობაში თქვა ამქრალი. ის აგზელებს ურთიერთობას. ამიტომ გვჭირდება აქ მოემზადოთ, რასაც ვისმენთ, ყური არ დავიმძიმოთ, გული არ გავიქვაოთ და მოსმენლის მიმართ ვიყოთ გულისხმიერნი. ამიტომ გვჭირდება გზადაგზა ცოტა ფიქრი. შევხედოთ მცენარეებს, იმებს, დავფიქრეთ რამ შექმნა, ვინ შექმნა ეს მზე რამხელა რაღაცა არის. აუცილებლად ავამუშავოთ გონება, ავამუშავოთ. ყველა მოვლენას ნივთებს ღმერთის ხელი და ბეჭედი ასის და ის წავიკითხოთ. გამოგვადგება ყველანაირად. განათლებაც კარგია ხო, ახლა ელემენტარული რაღაცა უნდა გქონდეს, რო არ გაუხეშთეთ, ვიკითხოთ თუნდაც პოეზია, ლიტერატურა, მაგრამ არა ისე რომ დადებით და უარყოფით გმირებს გამოვეკიდოთ. არამედ ღმერთის თვალთახედვით გადავხედოთ, როგორ წარმოაჩენენ ხატრულ ფორმაში სამყაროს წერლები. ან როგორ წარმოაჩენენ სამყაროში ადამიანს, როგორი არის ადამიანი ამ სამყაროში, იმ საზოგადოებაში, რომელსაც უხდება ცხოვრება. კონფლიქტურია, არაკონფლიქტურია, კონფლიქტებს რა განაპირობებს, სიყვარული, სიძულვილი აქვს, რა არის ეს მეგობრობა, ეს ყველაფერი ლიტერატურის სფეროა, ხო, ლიტერატურაში ადამიანები მხატვრულ ფორმაში ცხოვრებას წარმოაჩენენ და ჩვენც ამ ცხოვრების მონაწილე ვართ კითხვის პროცესში. რაღაცებს ვსწავლობთ. ჯერ ერთი ვოკაბულარს, სიტყვათა მარაგს ვიმდიდრებთ, ბრძულ აზრებს ვიმახსოვრებთ, შედარებებს, მეტაფორებს და უფრო და უფრო ყოფიერებაში, სიღრმეებში მიგვიწვება მწერალი, ვინც კარგი სიტყვის ოსტატი არის. რო იბადება მწერალში სიტყვები, მეტაფორები და ჩვენ ამას ვამდიდრებთ ჩვენ ღარიბ ლექსიკონს, რომელიც გვჭირდება, ხო, მაგრამ წიგნთა წიგნი ყოველთვის უცვლელი უნდა იყოს ეს წიგნთა წიგნი, საღვთო წერილზეა ლაპარაკი. ახლა ჩეხეთში დაბადებული ავსტრიელი მწერალია ებრაული წარმოშობის ფრანც კაფკა, რომელიც 40 წელს ასაკში გარდაიცვალა. არც მიაღწია მეგონი 41 წელს, 1893-ში დაბადებული, 1920 წელს გარდაიცვალა, ხო? არც ერთი ნაწარმოები თავის სიცოცხლეში არ გამოუციათ. იმიტომ რომ ეს არ წერდა იმისთვის, რომ გამოეცათ. ყველაფერი გამოიცა მის სიკვდილის მერე. თქმის ყველა ნაწარმოები, ისევე სამი დაუთავრებელი რომანი, როგორც არის ამერიკა პროცესი და ასე შემდეგ, და ის ნაწარმოები მეტამორფოზაზე. პრევრაშენია რუსულად ესიანათა პრევრაში გარდაქმნა, სახეცვლილება, ფერიცვალება. სიტყვა თარგმანი ქართულში ძველი ფერიცვალება, მაგრამ ფერიცვალებას თეოლოგიური ტერმინი აქვს და რო არ აგვერიოს, ამიტომ არის მეტამორფოზა ბერძნული. თუმცა ბერძნულიც ქართულად იგივეს ნიშნავს, რომ გარდასახვა, გარდაქმნა, მაგრამ საიდან გარდაქმნა? ვინ გარდაიქმნა და რა გარდაიქმნა? ახლა ლიტერატურის თეორიაში შეიძლება გაურკვეველმა ადამიანმა ეს რო წაიკითხოს, დაიბნეს. იმიტომ რომ ეს იგაური ფორმით აწერს, არაფერს არ აწერს, ეს არ არის საბჭოური გაგებით რეალისტი მწერალი. ეს არის შავი რეალიზმის წარმომადგენელი.
ისეთი სინამდვილე, რომელიც არ ჩანს. ამიტომ სტილიც პარაბოლური უნდა იყოს, ესე იგი იგავური. ყველა მისი ნოველა იგავია. იგაურის სტილშია ნაწერი და ძალიან დიდი ტკივილის მატარებელი. თავის ცხოვრების ბედის ავტობიოგრაფიულია სულ ყველაფერი. ყველა მისი ნაწარმოები ავტობიოგრაფიული. ესე იგი თავისი განცდებია, თავის სამყაროზე დაკვირვებებია, ადამიანებს თუ წერს და სულ პირველ პირში წერს ყველაფერს. ძალიან ბევრ რომანებში 100 კ არის, კაფკა ესე იგი. გამონაკლისები თქვა რამოდენიმე ნოველაში არის და კარგად წარმოაჩენს საზოგადოებაში ადამიანის გაუცხოებას, საკუთარ თავთან, პიროვნებასთან. და მან დადებით და უარყოფით გმირებზე ლაპარაკი არ ეგებს. არავინ არ არის მან არც უარყოფითი გმირი, არც დადებითი გმირი. ეს არის მსჯელობა ადამიანისა იმ სამყაროში, რომელშიც იმყოფება და ადამიანი, რომელიც ღმერთს დაშორებულია. და სრულიად სასო წარკვეთილია აი ამ გარემოში. ეს იქნება ოჯახი თუ სახელმწიფო. აი ასე წარმოადგინა ეს უსუსურობის განცდა მეტამორფოზაში კაფკამ იგავური ფორმით გრიგორ ზამზა, ოთახში, საძინებელში აღმოჩენს, რომ ხოჭოა და მას მერე ხოჭო გველაპარაკ. და არა ადამიანი. და დიალოგში როგორ იმართება სამსახურში არ მიდის, მამამისი ეუბნება, დედამისი ელაპარაკება, ეს იწყება გახსოვთ ეს ნაწარმოები, ვინც წაიკითხა, უფროსიც მოვიდა მართველიც ახლა ის ელაპარაკება. და ეს კლასიკურ ჩარჩოებს არ აღვევს, კლასიკურ ლიტერატურულ ჩარჩოებს. და მთლიანად შეიძლება ნაწარმოები იგავური ფორმით გადმოცე? ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ იგავის მეტაფიზიკა. აი, რატო ჭირდება იგავური ფორმა? ბიბლია იცით, რომ სულ იგავებზეა გაწყობილი. განსაკუთრებით ახალი აღთქმა იესო ქრისტე სულ იგავებით ლაპარაკობს. ძალიან ბევრი იგავები აქვს. ჭარბად არის მათესთან, ლუკასთან, იოანესთან ცოტა, რა თქმა უნდა, მაგრამ მთლიანობაში რომ შეკრიბოთ, იგავები ძალიან ბევრი გამოდის. რიცხობრივად მათე და ლუკა არის პირველ ადგილზე, ხო? მერე მოდიან მარკოზი და იოანესთან არც კი, 1 2 3 ჰა. აი რატო არის იგავი ეს? რატო იყენებენ ამ ფორმას და განსაკუთრებით ლიტერატურაში და თუ იგავის სპეციფიკა ჩვენ არ ვიცით, წაკითხვა არ იქნება სწორი. ვერ აღვიქვამთ, ჩვენეულად შევალთ. ჯერ ერთი იგავური ფორმა იმიტომ არის, რომ ყველამ არ უნდა გაიგოს ეს. განსაკუთრებით ლიტერატურის სფეროში, როცა ეს საზოგადოებაში შედის, შეიძლება გადაგიკიდოს ვიღაცა გამიგეთ და როცა ამ ფორმით წერს შენ, ბევრი ვერ გაიგებს ამას. რის თქმა სურს. იესო ქრისტე იგავურ ფორმას იმიტომ იყენებს, რომ ისეთ სფეროზე გველაპარაკება, რომელიც საჩინო არ არის. მიგვანიშნებს. ხო, პარაბოლა, ბერძნულად პარაბოლა. პარაბოლა ის, რაც შენ გვერდზე მოყვება. პარაბოლა. ორი სიტყვის შეერთება არის. გვერდზე გადაგდებული, აი, გადმოგდებული. ჩემიდან აქედან გვერდზე გადმოგდებული. ეს ისეთი ჭეშმარიტებაა, რომელიც ჩემს გვერდზე არის და ვერ ხედავ. სათასასწრაფოებს ვერ ხედავთ, ხო? იესო ქრისტე სასაცილოებს მისათითებლად და განსამარტავად ყოველთვის პარაბოლას იყენებს, რომელიც ქართულად თარგმნება იგავი. მწერალიც ფრანც კაფკაც ამ მეთოდს იყენებს. სტილი ასეთი პარაბოლური არის. და აბენებს კლასიკურ ლიტერატურაზე აღზრდილ მკითხველს. ვერ გებულობ სიტყვის რა არის. პატარა იგავური ფორმით არის, ვთქვათ, ერთ ნახევარფურცლიანი ნოველები. მისი იგავები და ნოველები ძალიან მცირე ზომის არის, თუმცა აქვს დაუმთავრებელი რამოდენიმე რომანი, როგორც გითხარი, პროცესი, განაჩენი ამერიკა. ფილმიც არის გადაღებული ამერიკა, მაგრამ ვრცელი მოთხრობა მეტამორფოზა და ასევე მეორე მოთხრობა, რომელიც დამსჯელ კოლონიაში სახელწოდებით არის, ერთობ საინტერესოა თავისი ეგზისტენციალური მნიშვნელობით. აქ არის ცენტრში ადამიანი, გრიგორ ზამზა და საზოგადოება. გრიგორ ზამზა ამჯერად ხოჭოთ გადაქცეული, ხოჭო არის სიმბოლო უსუსურებისა, უძლურებისა, დაბალი ყოფიერებისა და იმ სივრცეში, რომელსაც იმყოფები, არაფლად მიღებული და დაფასებული. რატომ ალაპარაკდა გრიგორ ზამზა როგორც ხოჭო? და როგორია ამის ფინალი? ვიცით ფინალი როგორია, ხო? რომ შევლენ იქა და ხოჭოს ნახა, ცოცხლით გააგდებენ. საზოგადოება არ იღებს ადამიანს, რომელიც განსხვავებულია იმ კლიშეებში არზის, რაც საზოგადოებაში არის, ხო? გრიგორ ზამზა ინდივიდუალური არის და კოლექტიურ ცნობიერებას უპირისპირდება. ბიუროკრატიული აპარატი კიდე ისეთი არის, რომ შენი სახე არ უნდა გქონდეს. შენ ავტომატიზირებული ხარ, კომივოიაჟერი ხარ, კომერსანტი ხარ. ამიტომ ეს მას აწუხებს. გრიგორ ზამზა იგივე კაფკა შეწუხებულია იმ გარემოში, რომელშიც ცხოვრობს და ვერავისთვის ვერაფერი ვერ გამომდივეს. საზრისი ვერ უპოვნია. აშკარად ღმერთთან კავშირი ამას არ აქვს ისეთი პავლესებური და საერთოდ არც აქვს და ღმერთის გარეშე იგი უსუსურია. ადამიანები იმეც არ აძლევენ, არც ოჯახის წევრები და იმიტომ იწყება ოჯახის წევრებიდან დედა, მამა, დადა ამ შემდეგ. და სრულიად გადაგდებულია და გაუცხოებულია თვით საკუთარ სახშიც კი. იგი მიღებული არ არის. ეს აწუხებს მწერალს. ესე იგი ადამიანს საზრისის ძიებაშია
ვერ იპოვა რომ გამყარებული საზრის რო ხელი ჩაეკიდოს, იგი კარგი აღმწერია იმ უსუსურობისა, რომელშიც თვითონ იმყოფება. და ამ ხრით გვაფიქრებს ნაწარმოები ჩვენს ადამიანობაზე. ვინა ვართ ჩვენ? ვართ ხოჭო თუ ლომი ვართ? ცხოვრება კი გვთავაზობს რომ ყველა ლომია. კაფკა გვეუბნება ყველა ხოჭოა. განსაკუთრებით ადამიანი, რომელიც ინდივიდუალური არის და ასეთი მიუღებელია საზოგადოებაში. ეს ახლა ზიროულად სიახლეს კი არ გვეუბნება რაღაც ისეც გრანდიოზს, რომ პარალელები ქართულ ლიტერატურაში ვერ ვიპოვო. უბრალოდ ქართული ლიტერატურა, ქართული სახეები და ჩაკეტილობის იმიდან გველაპარაკება და საზღვრები ვერ გაარღვია, თორე ახლა კოლექტიური ცნობიერებას რო უპირისპირდება პიროვნებას ქართული ლიტერატურაში, ვიცით ჩვენ და როგორ შეტევა არის კოლექტივისა პიროვნების მიერ. თუ შენ უკვე ამოვარდი და შენ ჩვენიანი არ ახარ. გავიხსენოთ რელიგიური კოლექტიური ცნობიერება და პავლეში მისი მონაწილეობა, როგორც კი ქრისტე მიიღო, ისინი გადაუდგნენ. ეს ინდივიდი გახდა ქრისტესთან შეხვედრით. მაგრამ ეს ინდივიდუალობა სოციალური არ იყო. ეს იყო თეოლოგიური ინდივიდუალობა, ეს იყო ნამდვილი. და ასეთი ინდივიდებად უნდა ვიქცეთ ჩვენ. კაფკას ინდივიდუალობა ჰუმანიტარული ფილოსოფიიდან იღებს სათავეს და მას უნდა თავისი მეს გაფართოება და თვითონ იყოს მასში სათავეში. კაფკა ამ ხრივ ღმერთს მოწყვეტილი არის და გამოსავალს ვერ იპოვის. ყველა მისი გმირი, ყველა მისი ნაწარმოები დაუმთავრებელია. ესე იგი აზრის მდინარეობა არის გადმოცემული და დღიურების სახით ჩაწერილი და არანაირად არ სურდა ამის დაბეჭდა და არც წერდა იმიტომ რომ დაბეჭდილიყო და ეყიდათ. და როცა გარდაცვალების წინა პერიოდში მისმა საქმეთან მართველი თუ რა დავარქოთ არ ვიცი მეგობარმა უпроსოდ მაქს ბროდმა ყველაფერი შეკრიფა და გამოსცა ანდერძის დარღვევის ხარჯზე. ანდერძში იყო რომ ეს ყველაფერი დაეწვა მას. მან ესაც არ გააკეთა. და ლიტერატურის ისტორიაში შემოუნახა ეს, თუმცა რაჯანებად გვინდა ეს აფელი ისეთი არ არის ხო? ეს იყო ტკივილი კაფკასი თავისი ნაწერები და ამით ერთგვარ სუბლიმაციას ეწეოდა. ან უფრო ზუსტია ვთქვათ, ემოციების გადამოღრას. ადამიანი ისეა მოწყობილი, რომ გაბატონებული შენში ცუდი გრძნობებიც თუ არ გამოუში, შენვე დაგუყავს. ასევე გაბატონებული კარგი გრძნობებიც უნდა გამოუშვა. და ამიტომ არის ადამიანი მოლაპარაკე, კომუნიკაცია ჭირდება და თავის მწუხარებასაც უზიარებს სხვას და სიხარულსაც. სწორი მიმართულებით რომ მიდის, ეს ძალიან მაგარია. არასწორი მიმართულებად უკვე ჭორის სფეროში ეს უბედურება, მაგრამ ყველა ვარიანტში ადამიანი ისეა მოწყობილი, რომ შიგნიდან გარეთ უნდა გამოიტანოს. რაგიღაც ესე ვართ მოწოდებული, მაშინ შიგნ ისეთი ვინმე უნდა გავაბატონოთ, რომ რაც გამოდის შიგნიდან ყველასთვის საზოგადო და კარგი უნდა იყოს. ევანგელისტების უპირატესობა მაშინ მდგომარეობს, რომ სულიწმინდით ლაპარაკობენ და გამოაქვთ რაც ღმერთის სიტყვა და ყველასთვის მისაღები არის. მაგრამ კაფკას ნაირი პიროვნება ბევრი არ არის. მაგალითად, კაფკა არ ჭირდება ადამიანს, რომელსაც ეს არ განუცდია, რასაც ეს განიცდის. მიღებულია, მაგალითად, კაფკას მთელი შემოქმედება მიუღებელი იქნება ბერა ივანიშვილისთვის. მას მამასთანაც კაი ურთიერთობა აქვს, ფულიც არ აკლია, ყველა ხუშტურს უფინანსებს მამამისი და თვითონ არაფერს არ წარმოადგენს. დაბყავის რაღაც სტუდია აქვს, ყველაფერი. ამას ეს პრობლემა არ აქვს. ამან რო ეს წაიკითხოს და იტყვის კაფკა წავიკითხე, ეს არის ტყუილი. იმიტომ რომ კაფკა ტკივილია. ვინც კითხულობს ამას, სუსტად მაგ მდგომარეობაში უნდა იყოს, რომ ვერ ალაგებ და ეს დაგილაგებს. და ალაგება რას ნიშნავს? ტყივილს მიგანიშნებს და აი სწორედ მონათესავე მკითხველს მოწონს კაფკა, რომ ჩემი პრობლემით ყოფილა ეს და მე მარტო არა ვარ. და ერთგვარად ფსიქოლოგად გევლინება კაფკა ნაწერებში. თუ შენ ეგ პრობლემა გაქვს ოჯახში, საზოგადოებაში. ამიტომ იძახის ახალი კი არ არის ჩვენთვის რომელსაც ქართულ ლიტერატურაში უფრო ისეთი რაღაცები დააფიქსირა და წინ წავიდა. ეს გერმანულენოვანი მწერალია, ავსტრია გერმანულ ენაზე არის, გერმანულენოვანი ნათარგმნი და შემოტანილი და ლიტერატურის ისტორიაში, ლიტერატურის ისტორიკოსები და მასწავლებლები ასწავლიან სტუდენტებს, თქვათ, როლსა და ადგილს კაფკას შემოქმედება, როცა იხილება, მაგრამ ეს ღმერთი არ არის და ჩვენ არაფერში არ გამოგვადგება, განსაკუთრებით ვინც ცხოვრობს ფუფუნებაში და არანაირი ეს პრობლემა მას არ აქვს. მაგრამ რა დააფიქსირა კაფკამ თლიან შემოქმედებაში, მოკლედ რო ვთქვა, აი თლიან შემოქმედებაში რა დააფიქსირა? სამყაროში ადამიანის გაუცხოება. მიუხედავად იმისა, რომ მაგარი აფეთქება ტექნიკისა, იცით რომ ის პერიოდია უკვე თვითფრნავიც უკვე მოგონილია, ჩანასახებია მანქანა ხო არის და არის ანათები. მთელი რიგი რაღაცეებია რა უკვე რა, ეს 24 წელი არის ხო? პირველი მსოფლიო ომის მერე უცებ ნახტომი გაკეთა და ტექნიკამ ძაავ იმას მიაღწია. და ამ ტექნიკას ადამიანიც ეწირება. განსაკუთრებით კაპიტალისტურ ქვეყანაში. კაპიტალისტურ ქვეყანაში ადამიანი გამოდევნებულია ამ ფულის შოვნას და კარგავს საკუთარ ინდივიდუალობას. კაპიტალის ის თუ არა გაქვს რაღაცა ეს ერთგვარი არაგი, შენ ადამიანად არ ირიცხები და ასეთი ადამიანი განიცდის. აი იმ საზოგადოებაში კაფკა როგორც ადამიანი ისე გვევლინება და თვითონ ადამიანის შესაბრალისია.
და ამას ჭირდება ღმერთი. იმიტომ ეს გაადამიანდა. ბევრი არ არის გაადამიანებული. ჯერ უნდა გაადამიანდე, მერე ადამიანი მონახოს რომ ცოდვილია და ღმერთი მიიღოს. ძალიან ბევრი მართლაც ამტკიცებს რომ მაიმუნისგან არის წარმოშობილი. ძალიან ბევრი. ესე იგი გამაიმუნებული ადამიანები ძალიან ბევრი არიან. ამით ამტკიცებენ დარვინის თეორიას რომ შენი წინაპარი მაიმუნია. მაიმუნი ვერ გაადამიანდა, ადრეს გითხარით, მაგრამ ადამიანი გამაიმუნდა. ორი ფეხით, ორი ხელით, კუდი არ აქვს, მაგრამ შინაარსით მართლა მაიმუნია. სოფხედელობითაც დარვინის თეორიას იზიარებს, მატერიალიზმს და ბუნებრივია იმას არც გაუკვირდება ზოოპარკში რომ დადგება რომ მაიმუნა აი წინაპარი ნახე, დაიცადე ცოტა ხან მილიონი წლები და შენც გაადამიანდები, წამოწდება, იმიტომ რომ ხო იცი წლებს დიდი მნიშვნელობა აქვს ევოლუციის თეორიის თანახმად. გვეტყვიან თუ ეხლა მაიმუნი ისევ მაიმუნია, მილიონი წლის მერე ადამიანი იქნება და ჩვენ ვიქნებით ახლა როგორ შევამოწმოთ ეგ. იმიტომ რომ მილიონი წლები უნდა გავიდეს რომ მაიმუნი ადამიანად იქცეს. კითხვას პასუხს თუ დაუსვამთ ჩვენ დარვინს, აი თუ ეს მართლა მაიმუნიდან ვართ ჩვენ, ეს მაიმუნი, რატო არ არის ადამიანი? პასუხს როგორც გეტყვიან, იცით, როგორც ზემოთ გითხარით, მილიონი წლები უნდა გაიაროს. მილიონი, ან 1000 მილიონი და მერე ჰოპ და ახტება ეს ადამიანი. აი ეს არის მათი პასუხი. ახლა მითხარით ეს რაციონალურია? რწმენაა ეს, ცრუ რწმენა. ამიტომ ათეისტები, დარვინისტები რწმენის ხალხია. და ლოგიკურ ოპერაციას იყენებენ ამ სისულელეების გასამაგრებლად და ახლა ამის დანგრევა თავისუფლად შეიძლება იგივე ლოგიკით. მილიონი წლებით ვინ გაიგებს რომ ეს მე და შენ ვიქნებით? როგორ გავიგოთ ეს მაიმუნი გაადამიანდა? აი იგივე კითხვას დაუბრუნებ. კი, მილიონი წელი, მაგრამ შენ რა იცი რომ მილიონი წლის მერე შენ იქნები? ის ვერ მეტყვის მე ვიქნები. იმიტომ რომ ამ თეორიის თანახმად ადამიანი ქრება. სიკვდილი არის მამოძრავებელი ამათთან ბირთვის, სიცოცხლე არის. შესაბამისად შენც მკვდარი იქნები, მე არაფერი არ გვეცოდინება და როგორ ვინ გვეტყვის რომ ეს მაიმუნი გაადამიანდა? მასე რომ რწმენაა შენი ვეტყვი. და არა არგუმენტირებული თან, ფაქტებზე არა, ავტორიტეტზე არა, მაიმუნი ავტორიტეტი არ არის. და აი ესეთ აბდაუბდებში უკვე როცა გამოიჭერ ადამიანს ბრაზობს იკა და იზღა დარჩენია გეჩხუბოს და დაგალანცხოს. ეგენი ხო არ ჩვევიათ მაგას თანამედროვე ლოგიკური მოთმინებითი ოპერაციებით, მოთმინებით გისმინონ. მაგათ ეს არ ჩვევიათ, ბრაზობენ. როგორც კი მხილებული იქნებიან თქვენი გამაბათილებელი ლოგიკური ოპერაციებით, ისინი ბრაზობენ. ბოლომდე არც გაცლიან ლაპარაკს, ჩაგიხტებიან. ასე რომ მაიმუნი მაიმუნად დარჩება, ეს მაიმუნად შექმნილი მაიმუნი არასოდეს არ განვითარდება, მაიმუნი მაიმუნს შობს. მსგავსი ყველა მსგავსა შობს, ესე ბრძენთაგან თქმულია რუსთაველი. მსგავსი მაიმუნი ჯილაკი არის. ძაღლი და ასე და შიდა ის შეიძლება რაღაც ჯიშების რაღაც. ეს კი, ეს შეიძლება ჯიშების გამოყანა, მაგრამ ერთ სიცოცხლის ფორმას მეორე ფორმად ვერ აქცევ. მოკლედ მაიმუნს ვერ გააძაღლებ, ძაღლს ვერ გაამაიმუნებ. მაგრამ მაიმუნიდან ახალი რაღაცების გამოყვანა, აი მაიმუნებისა სხვადასხვა ჯიშებს შეიძლება. ისე როგორც ძაღლიდან, ერთი ძაღლის იდეიდან მრავალი ჯიშებს გამოიყვანა, მაგრამ ძაღლიდან სპილოს ვერ მიიღებ. ასე რომ აი ამაებში აერიათ ბევრი რაღაცები, ასევე მცენარეებშიც ესეა. ასე რომ ეს ქმნილებაა მაიმუნი ისევე როგორც ჩვენ ვართ ქმნილება და ღმერთმა დაუშვა ეს მაიმუნად შეექმნა, მე კიდე ადამიანად. ღმერთმა დაუშვა ანგელოზების შეექმნა უხორცო არსებანი, სულიერი უხორცო არსებანი, რომლებიც ემსახურებიან ღმერთს და იქიდან ზოგი მერე სატანას დაცემულ ანგელოზებად წოდებული არიან, მაგრამ ჩვენ შუამავლებად ანგელოზებიც არ გამოდგება. ძველ აღთქმაში სხვა დატვირთვა ქონდათ, ახალ აღთქმაში უკვე ჩვენი შუამავალი მაცხოვარი იესო ქრისტეა და ჩვენი ამის მაუწყებელი სული წმინდა, რომელიც ჩვენშია გაბატონებული ჩვენი რწმენის თანახმად. აი ეს უპირატესობა აქვს. და ქრისტე უპირატესობა ანგელოზებზეც, წინასწარმეტყველებზეც და ყველასიც. რაც წარმოჩენილია ებრაელთა წერილში. ამიტომ კაფკას აი ეს გაგება კი არა აქვს სამყაროს შემოქმედზე, არსად მას მინიშნებაც უფრო ძირითადად სოციალურ გარემოს, რომელშიც იგი ცხოვრობს, ანტაგონისტურად არის განწყობილი. კოლექტივიზმი ყალიბდება ხომ, იცით ევროპის პირველ საწყისებზე, საბჭოთა კავშირი სანამ იქნებოდა და შეიქმნებოდა, თეორია ევროპიდან არის, საფრანგეთი, გერმანია, ემეთნაერთია სულს მარქსიზმი და ეს ალბათ გაბატონებული იქნებოდა თან მეტად აწუხებს ეს მას ებრაული ოჯახი, ხო ებრაულ ოჯახშია დაბადებული და შეიძლება მათ ჰქონდათ რელიგიური მიდრეკილებები მამასთან საოცარი კონფლიქტი ჰქონდა ამ კაცს. მამა აშინებდა, მამა როგორც დიქტატორი და მთელი ეს ნაწარმოებები მისი არის აი ამ დიქტატორისგან თავის დახსნა. მამა როგორც დიქტატორი. ასეთ ადამიანს ღმერთს ვერ შეაყარებ. იმიტომ რომ ღმერთი ბიბლიის თანახმად დიქტატორია, მითითებელი. ესე იგი თავისუფალი და მეტი დამოკიდებული მასე. ადამიანს კი მიდრეკილება აქვს დამოუკიდებლობისაკენ სატანიდან. შესაბამისად, ბიბლიური ღმერთი აღიქმება როგორც ეს მამა დიქტატორი. და
და ამ პიროვნებას კაფკას, რომელსაც მამა დიქტატურად წარმოუდგენია, ეს ღმერთს ვერასოდეს ვერ მიიკარებს. თუ თვითონ არ გაეხსნა. ამას თავისუფლების თავისებური გაგება აქვს, მაგრამ ვერ იპოვე ეს თავისუფლება. აზრები აწუხებს, აზრები ვერ უზიარებს ვერავინ, ის გადარჩენია კალამცხელი მოკიდო და დღიურში თავის განწყობა, სხვადასხვა ყველაზე საინტერესო არის მისი დღიურებიც. ყოველ დღიური, ყოველთვიური, წლიური, დათარიღებული და 2 ტომი არის გამოცემული. კაფკას თითქმის ყველაფერი მაქვს მე. როგორც აკითხული, ასევე თაროზეც მაქვს და დღიურებშიც გადახედული მაქვს მაგის დღიურებს. მოიცა დღიურების განწყობის, ყოველდღიური განწყობის დამაფიქსირებელია დღიური. არა განწყობა გაჩა რო არ დაგაწყდეს ჩაწერო. დღიურებს აწარმოებდა სორენ კირკეგორიც, დანიელი ლიტერატურული ფილოსოფოსი, ხო, რომელიც ლიტერატურული ჟანრის უფრო ლიტერატურია ვიდრე სისტემატიკოსი ფილოსოფოსი. და კარხანს დავიწყებული და მე-20 საუკუნეში აღორძინებული ეგზისტენციალიზმის ამამად წოდებული. მაგრამ მისი შორეული წინაპარი მაინც სოკრატე უნდა იყოს, ხო? აი, როცა ვკითხულობთ ასეთ ნაწარმოებებს, ამ კუთხით შევხედოთ, რათა დაგვაფიქროს და ღმერთს მოწყვეტილი ადამიანის ტანჯვა დაგვანახოს. მისი შემოქმედება ეს კრიტიკა არის ევროპული ქვეყნისა, რომელიც კაპიტალიზმის გზას დაადგა, გააბატონა მამონა და ადამიანი პატივაყრილი არის. ადამიანს წაერთვა. სხვა არ დაგავიწყდეთ, რომ მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის გარეშეზე გაბატონებული იყო ნიჰილიზმი. ლათინური სიტყვა ნიშნავს არაფერი. აი, როგორი აგდებული, აი როგორი არაფერს ნიშნულობა არ აქვს. რო იციან ხოლმე ახალგაზრდებმა. რა მნიშვნელობა აქვს, არაფერი რა. ფილოსოფიური ნიჰილიზმი ნიჩესთან ცოტა სხვანაირი შინაარსის შემცველია და ნიჩემ თქვა, რომ კარს უკაკუნებს ყველაზე შემზარავი სტუმარი, ნიჰილიზმი. და მისი ცნობილი ფრაზა, ღმერთი მოკვდა. კაფკას სწორედ ამან შეაწუხა. კაფკას თავშიც ღმერთი მკვდარია. და თუ ღმერთი მკვდარია, ორიენტაცია რაზე ავიღო? ვისე? და აი გაუგებრობაში იყო კაფკა და ხსნა, ოდნავ ფსიქოლოგიური ერთგვარი, აი ესეთი განმუხტვის საშუალება იყო წერა, მისი წერა იყო თერაპია. მისი ფსიქიკის გარკვეული დროით შენარჩუნება გადარჩენა, მაგრამ ფიზიკამ ვერ გაუძლო და ფილტვების დაავადებით ტუბერკულოზის გარდაიცვალა. 51 წლის ასაკში. აი ხდება თვეებს თუ ჩავხედავთ მე მიხვდებით მაგას ხო? ჩვენ დაგვიტოვა ეს მემკვიდრეობა მაქს ბროდის დამსახურებით, როცა მან თავი მოუყარა, გაასახა და მოდურ წერლად იქცა სნობისტურ წრეში. მაგრამ ბოლომდე განსაკუთრებით მე პირადად მაღიზიანებდა კაფკას ვკითხულობ, რომ იტყოდა აი ესეთი გავძეხი ტიპი რა, კომფორტში 0.0 და დუბლიონკით, ახლა სურათი მაქვს იმ პიროვნების, ჩემ წარმოსახვითი სურათი, უშანკით ყველაფერი რო აქვს და კაფკას კითხულობს რა. შენ და კაფკას ტკივილი ერთ და იგივეა. ამიტომ კაფკას კითხველი კონგენიალური პიროვნება უნდა იყოს. ეს იგი რას ნიშნავს ეს? ტკივილები უნდა გქონდეს, რაც კაფკას და შენ შეგეხიდება. თუ შენც გრიგორ ზამზასავით სახში ხოჭო ხარ და არ ადამიანი. ის ხოჭო ლაპარაკობს, ასე რომ მანდ ესეთი კრიტერიუმები, მორალური კრიტერიუმები, არა, ეს ფილოსოფიური იგავები არის. აქ არ არის დადებითი გმირი. არავით დადებითი გმირი აქ არ არის. არც უარყოფითი გმირია. ეს არის სამყაროს კრიზისი. სამყარო კრიზისში შედის და გამოსავალს ეძებენ ადამიანში. აი, მაგიტომ იყო გზამიეც ახალ ფილოსოფიურ მიმდინარეობას, იდეების, ესე იგი ერთობლიობა არის. უცებრო აფეთქდა გერმანია, საფრანგეთი, ესპანეთი გადაინაცვლა. მერე გაფართოვდა კონტინენტზე შტატები, იაპონია. ეგზისტენციალიზმი, რომელიც საკითხს ესე აყენებს. ღმერთი კი არ არის სამყაროში მთავარი, თუმცა ორი განშტოება ეგზისტენციალიზმისა. ერთი, რომელიც აღიარებს ღმერთი და მე, არსება და არსებობა, არსება ღმერთი, არსებობა მე, ეგზისტენცია არსებობას ნიშნავს. მეორე, ათეისტური. არსება არ არის, არსებობა მე ვარ და მე არსებობა ვქმნი არსებას. მე ვქმნი ჩემ საკუთარ თავს. ამ გზას დაადგინა ჰაიდეგერი, სარტრი და კამიუ. და მთელი მისი იდეები ლიტერატურაში გაუშხვილეს. მერე კინოზე გადავიდა. დავიდა და მთელი ეგზისტენციალური პიროვნებების წარმოჩენა ხდება ისეთ ფილმებში, როგორიც არის ფელინის, როგორიც არის ბერგმანის, ბუნიელის და ასე შემდეგ. რომელიც კამერული ფილმებია და მასიურად ეს საკასო ფილმები არ არის. ეს ინტელექტუალური კასტისთვის განპირობება ის არის, მაგრამ რა თქინდა ინტელიგენტები ამას ნახულობ, კითხულობ პრობლემაში, მაინც შენ ვერ განიცდი. კაფკას ტკივილის ვერ განიცდი. გაუცხოებას, აი ბერგმანის ფილმი ცნობილი შემოდგომის სონატა. დედაშვილის გაუცხოება. როგორ არის? ესეც ეგზისტენციალური, ის არის ეკრანული ვარიანტი, არის ეგზისტენციალიზმისა და როგორც გითხარით, ეგზისტენცია ლათინური ტერმინი, რომელიც გაფართოვდა და იზმი მომცველს ნიშნავს, სამყაროს ცენტრში ადამიანს წარმოადგენდა და ადამიანი თვითონ არის თავისუფალი არსება. არავის არ არის დამოკიდებული და ადამიანი თვითონ ქმნის თავის თავს. ასე რომ
სრული დეტერმინიზმი მოხსნილია და გაუგებრობა ბევრი წინააღმდეგობაა ისე მათ შემოქმედებაში. როცა იწერება ისეთი ნაშრომები, ყოფიერება და დრო, ყოფიერება და არ არა. ერთი ჰაიდეგერის არის, მეორე სარტრის არის. თარიღი 1927 წელია. 24-ში კაფკა მოკვდა. მაგრამ ლიტერატურაში ეს ამის წარმომჩენი ლიტერატურული ფორმით კაფკა არის. და მისი ლიტერატურული იდეები ფილოსოფიური იმაში შეტანილია ჰაიდეგერს. ესეც ათეისტური უფრო ამასთან უფრო ახლოს არის, ვიდრე ვთქვათ მარსელთან. გაბრიელ მარსელი ეს ფრანგი ეგზისტენციალიზმის წარმოადგენელი თეისტი, მაგრამ კათოლიკური სულისკვეთება არის ამ თეიზმში. რომ მაინც ესენი ფილოსოფიური ტერმინით არიან აღსლინი გამიგე და ამას არ ყავატობენ. ამიტომ კითხველს რატო აინტერესებს ეს? განსაკუთრებით სიბარიტებსა და სნობისტებსა და ესეთ ფუფუნებაში როზიან. ხო, სიბარიტები არის წამოწოვილები, რაღაც ესეთი არისტოკრატა გავზეხი და ყველაფერი რო გაქვს, მონებიც ყავს და მოდის საკითხავად თავი. ამ დროს ეს ტკივილია. ეს არის წარმოგიდგენთ რამხელა ტკივილია, როცა შენ ხარ ხოჭო. ესე იგი არაფერი არ ხარ. ხოჭო არის მავნე მწერი. უსარგებლო. გამოუსადეგე, თუმცა ღმერთი არაფერს უსარგებლოს არ ქმნის. ეს საზოგადოება ადამიანისთვის არის უსარგებლო. მაგრამ ბუნებაში მას სარგებელი მოაქვს. და როცა ამ სიმბოლოს იყენებს ის მეტამორფოზაში და ადამიანი უკვე ხოჭოთა ქცეული უსუსური ერთობ ტრაგიზმი სახეზია პიროვნების და შეუმეცნებელია ასეთი პიროვნება მას ვერ უგებენ კომუნიკაცია არც მამასთან აქვს არც დედასთან არც დასთან ეს არის ეგრეთ წოდებული ადამიანი რომელიც სულიერი სამყარო მას აქვს მაგრამ სხვისთვის ეს მიუღებელი მის სულიერი სამყაროს წარმოჩენია მისი შემოქმედება ამიტომ კაცი როცა ადამიანები ამას კითხულობენ, კაფკა კი არ აინტერესებთ, როცა ვკითხულობთ, აი რა პრობლემა არის ეს მხატვრულ ფორმაში. თუ ეს პრობლემა შენ არ აქვს, ამას წაიკითხავ, იმიტომ რომ თქვი რომ კაფკა წავიკითხე. თუ ეს პრობლემა გაქვს, ერთგვარად მარტო არ იგრძნობ თავს და რაღაცაზე ჩაგაფიქრებს. თუმცა ქრისტიანს, როცა ქრისტე მიიღო, ეს პრობლემები საერთოდ არ აქვს. და ეს ისე წაიკითხავს ილუსტრაციის იმით, ან კიდე, თქვა რომელიღაცა პიროვნებამ კითხვა რო დაუსვას, პასუხი გაცეს და თლათ ბნელად არ მოაჩვენოს თავისი თავი. ქრისტიანები ვიცით რომ პირადად ჩემი იმაში ესეა რომ ქრისტიანი არ უნდა იყოს ბნელი. უნდა ერკვეოდეს სამყაროს მოცემულობაში, რა ხდება სამყაროში წამყვანი რა არის, დაიჯესტური იმით მაინც უნდა იცოდეს და რაღაც გარკვეული კლასიკური ღირებულებებისა და ნაწარმოებების მატარებელიც უნდა იყოს. პირადად ჩემთვის ქრისტიანი ესეთი არის. ახლა ქრისტიანი ჩემთვის ბნელი და ტლუ, რა ვიცი, სიცხვილი არის ახლა. გადაარჩენს ღმერთი ყველას ესეც ვიცი, მაგრამ კი ახლა იძახე ღმერთი მწავს. კომუნიკაციას ჩემთან ვერ ამყარებ, ადამიანთან ვერ ლაპარაკობ, ვერ იცნობ ადამიანებს. რა თქმა უნდა, ახლა შენ ბერინიკოლოზას ქრისტიანობა ახლა ხო რა არის, ეს შიზოფრენია არის. ამიტომ ჩემთვის ქრისტიანი განათლების სინონიმიც არის. მხოლოდ ქრისტედან. და იმ ყოფიერების სამყაროს უნდა იცნობდე, რატომ აქვს უპირატესობა ქრისტეს. ესეც უნდა მითხრა, მიუხედავად იმისა, რომ განათლებული ვარ. ხო ვარ განათლებული და შვება ვერ ვიპოვე ვერაფრისგან, ფილოსოფიისგან, ფსიქოლოგიისგან და ძალიან ბევრი წიგნები გადავიკითხე და ბიბლიოთეკა ჩემი თანამგზავრია ცხოვრების, სადაც მიდივარ წიგნები და მაქვს სხვა არაფერი. მაგრამ შვება კი ვერ მომცემ მან. შვებას ეს არ იძლევა. ეს გაამაყებს, ამიტომ ფრთხილად უნდა იყო. შვების მომცემი იესო ქრისტეა, მაგრამ როცა ჩვენ გვიხდება ცხოვრება საზოგადოებაში, ჩვენი თავი უნდა წარმოაჩინოთ, რომ ვართ ადამიანი, შეგვეძლოს ურთიერთობა ერთთან, მეორესთან. თავ კითხვაზე პასუხის გაცემა, ვთქვათ, ვიღაცა ლიტერატურა მასთან საუბრიშა, რათა დავაინტერესოთ ქრისტეთი. ხო იტყვის რომ ნახე მას წარმოდგენა აქვს ქრისტიანობაზე როგორც ბნელი კაცი მე კიდე ვაჩვენებ რომ არ არის ესე აი ქრისტიანი ვარ მაგრამ ვიცი შენი სფეროც ლიტერატურაც და არა ნაკლებად შენზე შეიძლება უფრო უკეთესად ამიტომ ის დაინტერესდებოდა ხო შეიძლება ასეთი განათლებული პიროვნება ქრისტეს ვაზიარო და უპირატესობა უკვე მაშინ ლიტერატურა კი აღარ იყოს ქრისტე იყოს და გამოადგება ეს ლიტერატურული განათლება აუდიტორიაში უფრო საინტერესოს გახდეს და თან ლიტერატურა კი არ უნდა იქადაგო, ქრისტე უნდა იქადაგო. ამით გადარჩება ადამიანი და არა ლიტერატურით. ლიტერატურა ეს ადამიანის სულიერი სამყაროს პროექცირება არის და საინტერესოც არის, მაგრამ ხსნა ამაში არ არის. ეს რომ სახსნელი საშუალება იყოს, ღმერთი როგორ დაგვიმალავდა ამას. რომ იკითხეთ მწერლები და გადარჩებით გვეტყოთ, ან გახდეთ მწერლები. ეს მას არ უთქვია. მან თქვა რომ ჩემთან მოდით, ჩემთან. არ უთქვია ლიტერატურებთან მიდით. თანამედროვე სამყაროა ასეთი ადამიანი ისეა მოწყობილი რომ გამოსავალს ეძებს და გამოსავალის ძიებაში როგოროვდება შენი დაკვირვებების სამყაროზე და როცა გარკვეული ნიჭი გაქვს და არც იცი საიდან ამას ქაღალდზე გადამოღური ან ზეპირად და ასე კაცობრიობა აგროვებს სხვის გამოცდილებას და ჩვენ გვაკითხებს და ფაქტურად კაცობრიობის დაგროვილმა ცოდნებმა ჩვენში ჩაკლა თვითმყოფადი მოაზროვნე ამიტომ ჩვენც დავაკვირდეთ სამყაროს ნუ გვექნება სხვისი აზრები არ გავაბატონოთ ჩვენში
ერთი მხრივ ხო კარგია ვითომ სოფლიოს გამოცდილება, მაგრამ მეორე მხრივ ის კლავს ჩემში მოაზროვნეს. საბჭოთა კავშირი კაი მაგალითი იყო ამ მხრივ. აბსოლუტურად შენი აზრი არ აქვს. სახელმწიფოს აზრი. განათლების სამინისტროს დადებული სკოლიდან. ადესტატს მე იმაში კი არ გაძლევ, რომ შენ მოაზროვნე ხარ. ადესტატს გაძლევის, რომ შენ ჩემი აზრების მატარებელი უნდა იყო. და ყველა სწორედ ასეთი იყო საბჭოთა კავშირში. ესეთი იყო და არ აღმოფხვრილა ჯერ რამე თუ ვინც გაიარა ესა და ვინც ოდნავ რაღაცა ვერ ერკვეოდა ამ საკითხებში და მე რაღაც დაიხმარია სხვა ალტერნატიული ლიტერატურა და მოაზროვნეები ჩვენთან გნოსეოლოგიური კარები დაკეტილი იყო დასავლეთის კარები შიგნით ჩვენ იატაკქვეშეთში ვნათლებოდით ესეც უმცირესობა რომ მასა მაინც დაკავებული იყო და ესეთი ყოფითი ცხოვრებით საწყლები ქარხანა ზაუდკრავდი იყო საბჭოთა კავშირი რა იგივე მე საკვლევი ინსტიტუტი ქარხანა იყო ზაუდკრავდი ეგ მაგაზებს ვცელდება არაფერს არ აკეთებდნენ და ამიტომ კაფკას შემოქმედება რა თქმა უნდა კიდევ ვიმეორებ კომფორტში მაცხოვრებელისთვის სრულიად გაუგებარია ნერვებს მოუშლის ამიტომ უფრო სპეციალისტების საკითხავი წიგნია ლიტერატურად მცოდნეები და ამით კოხტაპორწაობენ ლევან გიგინეიშვილი და ლევან ბერძენიშვილი რა თქმა უნდა ლევან ბერძენიშვილის ინტერპრეტაციები კაფკასი ყოველად მიუღებელია იმიტომ რომ ეს არის ჰუმანიზმს ხადაგებენ გამიგეთ ასევე ლევან გიგინეიშვილის ესენი არასწორ პოზიციაზე დგანან მარქსისტული იდეოლოგია აქვთ თავში და ჯერ ეს მათ არ გაუაზრებიათ შეიძლება ეწყინოთ რა თქვათ შემგან რომ გაიგონ ეს მაგრამ გეწყინოს რა პრობლემა ესია და ამიტომ კერპათ რო გაქვს ლიტერატურა ეს არ გაუმადგება მე ჩვენ ლიტერატურა იმიტომ კი უნდა ვასწავლოთ რომ სემენას კერპი წერალი დაუსვათ ჩვენ ცხოვრების კრიტიკოსი წერალი წარმოვაჩინოთ და ცხოვრებაში ადამიანი რომ მონაწილეობს ის როგორი არის რამ განაპირობა გრიგორ ზამზას მეტამორფოზა ხოჭოთ აი რა საზოგადოების ბრალია არა ეს თავიდანვე ხოჭოთ ვიქეცით ჩვენ ვართ აქ სხვანაირად რომ მივდგე ამას ქრისტიანული იმაზე რომ გადავიტანო ახლა ეს ნაწარმოები გრიგორ ზამზა ამ ნაწარმოებით შემიძლია ლოგიკურად დავამტკიცო რომ გრიგორ ზამზა ღმერთს ეზიარა აი როგორ აი ეს მივიდა იმ შეგრემოდან რომ ხოჭოა ეს რა არის თუ არა ის რომ გაღატაკდე უვარგისი გახდე გადასაგდები და აქედან ღმერთი შემოვა თუ შენ იყავი კომივოი აჯერით რაღაცას წარმოადგენდი საზოგადოებაში მე უსუსური გახდი უმწეო პატარა მცირე უსარგებლო მართლაც უსარგებლო ვართ ჩვენ სანამ ღმერთს არ შემოუშვებთ ფაქტურად ნაწარმოებში შეიძლება მონანიებაც იყოს კაფკასი რომელიც არც თეოლოგიური ტერმინები საერთოდ არ გვხვდება შემიძლია ესეც მიუდგე ამიტომ როდესაც ვკითხულობთ ნაწარმოებს ჩვენ დაგვაფიქროს წერლის აი რა იდეაა ძირითადი და რამდენად არის ეს ღმერთთან დაახლოებული ისე რას მასწავლის ეს იმიტომ გითხარით მოსახლეობის ელიტარული წრეში ეს მოდური ნაწარმოებია წაკითხვა ეგზისტენციაზე საუბრობდნენ და სალონურ იმებში არ ითვლებოდი მოდურ იმათ თუ შენ ეს არ ქონდა წაკითხული და ეს ადამიანს არ ცოლიდა და ის პრობლემები რომელიც მან და წარმოჩენილი ის ტკივილი იყო მაგ მწერლებისა აი მაგალითად კამიუსი სარტრისაც კი აწუხებდა რაღაცეები ესენი გულწრფელები არიან მაგრამ ღმერთს მოწყვეტილები და ვერ მოგცეს სანუგვიშო რაღაცა რომ აი ეგზისტენცი ვარ მე ღმერთს მომწყვეტე და ეგზისტენცია არსებობა რო ვარ მე ჩემი თავი როგორ ავაშინო ცოდვილი ბუნების მაგ ისინი არ ცნობენ ამ ტერმინებს ცოდვილი მაშინ როგორ ავაშინო მე მარტო ვარ კონსულზე საზოგადოების ნაწილი ვარ ესე იგი საზოგადოებამ უნდა ამაშენოს ხომ მომიმზადოს ესე იგი სად არის ჩემი თავისუფლება საზოგადოებაზე დეტერმინირებული თუ არ ჩემი ეგზისტენცი კარგავს თვითმყოფადობას და ჩემი ეგზისტენცი დეტერმინირებულია სხვა ეგზისტენციალურ გაერთიანებაზე საზოგადოებაზე კოლექტივზე ასე რომ ეგზისტენციალიზმის ფილოსოფია ყალბია არავით არის არსებობა ჩვენ არ გაგვაჩნია ღმერთის გარეშე ჩვენ საიდან მოვედით მათ მეტაფიზიკა წაართვეს ამ ფიზიკას და მეტაფიზიკური ემპირიისა და მეტაფიზიკის კავშირი არ არსებობს ღმერთსა და ადამიანს ესე იგი ამიტომ ეს წიგნი დარჩა ლიტერატურად მოდის საკითხავად და ადამიანს არ ცვლის ადამიანს არ ცვლის სამაგეროდ ბერავს სამაგეროდ რებუსების საკითხავი არის და კოხტა უპრუწობ თქვა აუდიტორიაში ახალგაზრდებს აი კაფკა და თომას მანი და ბორხესი და ხო ესე ხო რისი მომცემია აი წავიკითხე მის არამე არაფერი პირიქით ქრისტიანული იმიდან შეიძლება აზროვნება ქრისტიანული აზროვნებით მიუდგეს ამას და რაღაცებზე დაფიქრდეს თუმცა ყველაზე საფიქრალი ბიბლიური ჭეშმარიტებები ეს ერთადერთი გაუბედურებული ღმერთს მოწყვეტილი მწერალია ნიჭიაკ და საწყალი რას წერს რა ვიცით ბატონო განაჩენი რა არის რა უბედურა სახელმწიფოს კრიტიკა არის აქ საზოგადოების კრიტიკა ამის შემოქმედებაში ოჯახის კრიტიკა არის
მე კრიტიკას ვერ გაცდი, მაგრამ აღარ აი ღმერთმა ხო გითხრა რა არის ამის მიზეზი. ცოდვილი ბუნება არის მიზეზი ამისი და ცოდვილი ბუნების გაერთიანება ქმნის სახელმწიფოს, რომელიც ცოდვილი სახელმწიფოა. ძალიან მარტივად დგას საკითხი, როცა ბიბლია ვიცით ჩვენ. და აღარ ვიქნებით გაბერლი კაფკაც ავიკითხე, მაშინ მე ვარ მაგარი ლიტერატურაც ვწოდე, ყველა ნაწარმოებები ვიცი და ვილაპარაკ. ხო, ხეცი ვარ, დამიკარით ტაში. არაფრის მომცემი არ არის ეს. ახალგაზრდობაში როცა ვკითხულობდი, მოდური იმით ვიყავი გატაცებული, ალტერნატიული ლიტერატურა, საბჭოთა ლიტერატურა, ავიგდეთ მასხრად და მოდი ეს უცხოური ლიტერატურა წავიკითხოთ. როცა იბეჭდებოდა ეს ინოსტრანული ლიტერატურაში პირველად ესე მოვიდა 1966 წელს. ერთი კრებულიც გამოიცა ძლიერს ფრიდო ხალვაშის შვილმა მომიტანა ეს პოეტი რო იყო ესა და გარდაცვლილი რეჟისორი. ცოტა ხანი მათხოვე მეთქი. და მაშინ წავიკითხე რუსულ ენას. ხო, კარგი გამოცემა იყო, თან სიამოვნებდა წიგნი, კაი ფორმით არის. აი ეს მაშინ წავიკითხე და დამაფიქრა. პირველად რო წავიკითხე დავფიქრდი. შემეხო იცით? ჩემი ცხოვრება და ის რაღაცნაირად ცოტა დააფიქრე. ყოველ შემთხვევაში რა ვისწავლე იცი? ესე იგი ცოტა შიგნით ხედვა ზე დამაფიქრა. საზოგადოებაზე. მიბიძგა, მაგრამ ხსნელად ეს ჩემი არ იქნებოდა. ბევრი ნოველები თავის დროზე წავიკითხე, ბევრი რამე ვერ გავიქე. იგავების ახლა ახსნა უნდა, ხო? ინტელექტუალური მარაგი არ მყოფნი და რომ იგავები გამეხსნა. უნდა შეიარაღდე ლექსიკონებით, მითოსით ყველაფრით, რომელიც იმ პერიოდში ახალგაზრდა ვარ და 15-18 წელს მაგ რაიონებში ვარ. ყველა წიგნს თავისი ასაკი აქვს წაკითხვის. არის წიგნები, რომელიც გელოდება წასაკითხად. ერთადერთი რომელსაც ასაკი არ აქვს ბიბლია. და ეს ასაკს არ ელოდება. ადამიანს ელოდება. ადამიანს მიუხედავად მისი ასაკისა. გარდა ჩვილი ბავშვებზე არ არის ლაპარაკი. ხო, წერა კითხვა იცი, ეს უკვე ასაკს არ ექვემდებარება. 10 წლის ახარ, 12 წლის ახარ, 13 წლის ახარ, 14, 15-ის კითხვა იცი, წერა იცი. აი გელოდებათ, ასაკი არ არის საჭირო. მაგრამ არის ლიტერატურა, რომელიც იცი რა არის ასაკს ელოდება. მაგალითად, კარამაზოვები რომანი ელოდება ასაკს. 12 წლის ბავშვი მათ ვერაფერს ვერ გაიგებს. წაიკითხავზე იტყვი წავიკითხე. ამას ჭირდება მომზადება. ჭირდება მომზადება ასაკობრივი. რომ სხვანაირი ისენია ხო, იდიოტი როგორ უნდა წაიკითხოს 15 წლის ბავშვმა. წაიკითხავ, მაგრამ რას გაიგებ? მასშტაბები ახლა ის მომწიფებული მწერალი უკვე იმაში გადა თავის მსოფლმხედველობას წარმოაჩენს და შენი და მისი მსოფლმხედველობა ემთხვევა 12 წლის მსოფლმხედველობა ხედვა 12 წლის ბავშვისა და 40-60 წლის კაცს ერთად-იგივეა. ეს ხო წერს უკვე ისეთ ასაკში. 91-ში გარდაიცვალა დოსტოევსკი. 21-ში დაბადებულა 1990-ში 60 წელი ცოცხლა. ეს არის ზრელი პერიოდი. ხო, სადღაც ესე 40 წელს რო არის. და 15 წლის გოგომ რა უნდა გაიგოს მან და თუ არა გადაატარა თვალები და დახურა წიგნი და კარამაზოვები წავიკითხა და ერთი ეპიზოდი დაამახსოვდა. დედა არს ის ვერ გადამოცემს. რომ ნაკლებია ფსიქოლოგია ამისა და რომ წაიკითხოს ეს თავისებური გაზდაა საჭირო. ამიტომ არის წიგნები რომელიც მკითხველს ელოდება რომ გაიზარდოს, მაგრამ ეს არ ეხება ბიბლიას. ეს არ ეხება მხოლოდ ბიბლიას. ასევე არის წიგნები ასაკობრივი და მოზარდში რომ გავიზრდებით აღარ ვკითხულობთ. მაგალითად, ბურატინოს თავგადასავალი მე აღარ მკითხულობ. მაგრამ ვკითხულობდი თავისო, ჩიპოლინოს თავგადასავალი, ჩიპოლინოების ოჯახი ხახვების. მართალია ეს პოლიტიკური იგავი პამფლეტი არის მერე და მერე რომ გადავხედე გავაფართოვე ქრისტიანობაზე დაყრდნობით, მაგრამ თავის დროს მე როცა ვკითხულობდი ლურსმანას თავგადასავალს, ჩიპოლინოს თავგადასავალს, ბურატინოს, მანდ ისე ვკითხულობდი რა. ასევე ასაკს ექვემდებარება ჟიულ ვერნი, მაინ-რიდი, თომას მანში არ აგერიოთ, მაინ-რიდი ეს უთავო მხედარი და ამ შემდეგ. თეთრი ხელთა თმანი და ბელადი და 8 ტომი არის ქართულ ენაზე გამოცემული 70 წლებიდან, ხო? ჟიულენის 8 ტომია გამოცემული ქართულ ენაზე. ამას განსაზღვრული ასაკი აქვს, მაგრამ 50 წლის ასაკში ახლა და იმაში ამ საკითხვა რა დროს დაკარგვა. უფრო მეტი, როცა ქრისტიანული მსოფლმხედველობა გაბატონდება ჩვენ თავში, ლიტერატურა როგორც ასეთი ხიბლს კარგავს. ამიტომ უნდა მოასწროს ადამიანმა ლიტერატურის საკითხვა ახალგაზრდობაში და განსაკუთრებით მისი ესთეტური გემონება ჩამოიყალიბოს. იმ შედევრების დაყრდნობით, რომელიც ჩვენს გაგვაჩნია, დასავლურ ლიტერატურას აქვს და ასეთ უსე უნდა იცნობდეთ ჩვენ ქართულ პოეტურ ნაწარმოებებს. აბა ისე რას ქართულობთ მე ვერ გავი, მაგრამ არ გავაღმერთოთ, არ გავაკერბოთ. აი ეს ესთეტიკა შევისრუდოთ, რაც არის პოეზიაში. ძალიან კარგი პოეზია გვაქვს. საქართველოს მართლაც პოეზიით მე ვიწოდი პირველ ადგილზე, როგორც ხალხური პოეზიის ნიმუშები, ასევე საერო, ხო, რომელიც ჩავთვალოთ, თვით ბესიკიც, რომელიც უფრო ელიტარული წარმომადგენელია. ისი არქაული ქართულით, კარგი ისენი აქვს ლექსები, კარგად არის გაწყობილი. ჯოგს უჭირს მაგის წაკითხვა და იმიტომ მოხდა პოეზიის გახალხურება უკვე მე-19 საუკუნის პოეტებში, როგორც არის აკაკი წერეთელი და ილია ჭავჭავაძე და გალაქტიონი.
თუმცა გალაქტიონი სიმბოლიზმით გაჟღენთილი არის და ფრანგული სიმბოლიზმი ისე არის შემოქმედებაში შერეული, რომ ძალიან გაგიჭირდება, ძალიან უყვარს ეს ბოდლერი, მალარმე და ამ შემდეგ ხომ გალაქტიონი გიждდება ფრანგულ ენაზე, თუმცა არ იცოდა ფრანგული ენა ისე რომ ორიგინალი შეეკითხა, არც იყო საჭირო, მაგრამ პოეზია უყვარდა და ამიტომ პოეტებს თავისებური იმას მიაგებდა რა ხელს გადაусმევდა ხოლმე რომ იცი სადღაც მოვისმინე არ მახსოვს მეგონი ლეონ ბერძენიშვილმა მომაწოდა ეგ ინფორმაცია თავის აემეებში მოგზაურობა ლიტერატურაში რომ იქიდან ამაქვს მეგონი ამოკითხული ასე რომ აი ეს პოეზია ქართული მასაც რო ახასიათებს ჩვენში აღვიძებს რაღაც ცოტა ესთეტიკის დონეზე ჩვენ ხომ ესთეტიკოსებიც ვართ გრძნობით აღვიქვანთ სამყაროს არა მარტო გონებით მაგრამ სუნთლად მარტო გამოვრიცხოთ გონება და ესთეტიკოსები გავხდეთ არ არის სწორი გონებაც გვჭირდება ჩვენ აბსტრაქტულად აღვიქვათ ჩვენი სამყარო რომელიც არის მაგრამ არ ჩავყალათ ჩვენში გრძნობები თორე გაუხეშდება და ვალტერ ფაბერივით ვიქნებით მაქს ფრიშის ეს პერსონაჟი რო არის ხო მას აღარაფერი აღარ აინტერესებს ესთეტიურად ქალსაც ესთეტიურად არ აღიქვამს ამიტომ ჩვენ ვერ გავსწორდებით იცით აი სეკულარულ ღირებულებებზე და ყველაზე კარგი მომწესრიგებელი მაინც არის საღვთო წერილი ყველაზე მეტი აქცენტი მე ამაზე იმიტომ გამოვხედავთ იმის რომ ფილოსოფიური ნაშრომებიც საკითხული მაგ და ლიტერატურული შედევრებიც მაგრამ ამასთან ვერავინ ვერ მოვა ჩემი ჩამოყალიბება დიდი წვლილი არ მიუძღვით იმ წერილებს მათ რაღაცაზე დამაფიქრეს მაგრამ გააფორმეს ჩემი ცნობიერება და გული და ისა ბიბლია ამიტომ გირჩევთ არ ვიტყვები ბიბლიის კარგად წაკითხვას დაფიქრებას და პარალელზე რაც გინდა წაიკითხეთ კაი ნაწარმოებები მხატვრული ენას გაიმდიდრებთ სხვათა შორის ქართული ენას გაიმდიდრებთ სხვა ლიტერატურული ნაწარმოებებით თუნდაც რუსულით ინგლისურით მეორე ენა ეხმარება შემშობლიურ ენას მე მაგალითად ეს გამოვცადე ჩემი ქართული ენა გაამდიდრა სხვა ენებიც როცა უკვე ეთამაშები რა რომელიღაც ენას თუნდაც თურქული ავიღოთ რაღაცა ახაც აი ქართულს უფრო თუნდაც აღმოჩინე რომ ქართული ენას ამდიდრებს სხვა ენებში რო ცოტა ხან შეცურთ გამოცურდები ორი ენა ეხლა ყველამ ვიცით ხო თუ თლათ ყრუ არ არის და ბნელი კაცი შენი ენით თუ ვერ გაწოდები გონოსოლობას მეორე ენა დაეხმარი ხო ამ ხრივ ჩვენ კავკასიაში ყველაზე ჩამორჩენილი ვართ სომხები სომხურ ენაზე ყველაფერი აქვს ნათარგმნი თითქმის ბალტიისპირებზე არ ვლაპარაკობ ეხლა ჩამოგრჩება ალბათ ყრუ ყაზახეთი და თურქმენეთი თუმცა ბოლომდე არ ვიცი ისინი აღარ მინახია მაგრამ სომხები რო ჩვენზე წინა დგას ეს მეეჭვი არ მეპარება თუ არა და ამის ფაქტებიც ამოყაროთ ჩვენ ვართ ჩამორჩენილები უფრო დროს ტარებას მივეცით ახალგაზრდობას ქართულ ენაზე არ ვასწავლეთ სოფლიოს მიღწევებს მეცნიერების ყველა დარგში არ აყვავს თეოლოგიაში რატომ გავეცნოთ ამას ხატულ ლიტერატურა კი ხატულ ლიტერატურაც გვიყვარს ხო ხატულ ლიტერატურაც არ აყვავს ყველაფერი თარგმნილი არაფერი არ გვიყრია ქართულ ენაზე ხო ეხლა ხან დაიწყეს რა აგე ოგოფოგო და რა თქმა უნდა წავახალისებ და მივესალმებით მაგას რაჯობია მაგრამ ამ ხელა ფულს რო ყრის ეს ბიძინა და მისი რაზმი დააფინანსე ეს ახალგაზრდები წაახალისე გაუხარდებათ კაი ციგნები გამოუცი უფრო იმუშავებენ უფრო ენასაც დახვეწავენ წახალისება ხო ჭირდება ადამიანს ფინანსური მორალური რაერი ვართ ასეთი რაჯანდაბისერი ვართ და მაიძულებ უცხო ენაზე ვიკითხო ესენი რატო და მიქებ ამ ლიტერატურულ ენას და ძეგლი დამიდგე იქა გავცდეთ რა ამ იმებს და გავაფართოვოთ ჩვენი ენა ხო ბიბლია დაგვეხმარება ვინც მორწმუნეა ამას ესე მიხვდება და აღარ გვექნება სიძულვილი უცხო ენებისა ფობია აღარ გვექნება რუსული ენისა გამიგეთ ეს იყო დანაშაული ქართული სკოლებიდან რუსული ენის ამოღება რუსული ენის ესე იგი გამოცხადება რაღაცა პერსონა ნონ გრატად ვითომ ახლა ინგლისურს ისწავლის ეს ჩუმლაყელი ხალხი რა გაეთერთი რა 200 წელია რუსებთან ვარ და რუსული ვერ ისწავლა ბერმა მაინც ჩოხიალობდნენ იმიტომ რომ ქართული გინდა და კარგია ეგ მაგრამ არაფერი არ თარგმნებ ამ ქართულად და კარგი მაშინ საბჭოთა კავშირი იყო გვიკრძალავდნენ ეხლა ვინ ეშმაკი გვიკრძალავს ვინ ისევ საკუთარი თავი არ გინდა რომ ქართულ ენაზე განათლდეს ბევრი მე შენი რით გამოიჩინო თავი ახლა ის წაიკითხე ზიან და ყველა მე რაკანას ბერძენიშვილმა ქართულ ენაზე თუ ყველაფერი დაიყარა ლექციას როგორ წაიკითხავს რო ყვება იქა და უკვე ტყმება რა და სხვები კიდე დაკომპლექსებული უსმენენ ყველა მხარიც ახლა ეს ენები რუსული იცოდნენ ისეც დაავიწყებენ ეს რუსული ციგნები გააქრეს თვითონ კი ჩუმჩუმად რუსულად კითხულობენ ხო არ გონიათ ახლა ფრანგულს აბულბულებს ვინმე მან და ან ინგლისურს რუსული იციან იმ ხალხმა რუსული მეშვეობით კითხულობენ რომ პრაქტიკულად უცხოურ ციგნებს ვერ იშოვით ძალიან ძვირი ღირს და ვერ იშოვით რუსულად კი ძალიან ადვილია იაფია და წინვალი გამოცემები მტერი ცოდვილი ბუნება არის და არა ენა ღმერთს გაჩენილი არის სომხურიც რუსულიც ქართულიც და ყველა და ვიცით მაგის ისტორია ხო არ ვიცი ახლა თქვენ მოსმენილი გაქვთ თუ არა ის რაც გითხარით აღარც გჭირდება ბიბლიის შუქზე უბრალოდ დაიჯესტურათაც გადახედავ და სწრაფად აღიქვამ ბიბლიაზე დამოკიდებ ახალგაზრდას მართლა უჭირს ამ წიგნთან მისვლა იმიტომ რომ უკვე ის არის რა აშენებული არის ამიტომ მეც ახლა ღმერთმა მიშველა თორე ისე მართლა მოდიდან უგაიბერები რა რამდენი იცით მე ხსიერებაც გაქვს და გაიფუყები
არა, ღმერთმა თავდაბლობა შემოიტანა ჩვენში და განათლებას წუხილის გარდა არაფერი არ მოაქვს უღმერთო განათლებას. ვერაფერს ვერ გადაჭრი მაინც. ეს უბრალოდ სხვა რაღაცა არის, აი გვჭირდება ადამიანებთან ურთიერთობისათვის მრავალფეროვანი რო არის ადამიანები, როგორ მიუდგეთ ამაში გვეხმარება რა, ცოტა რა, იმის ცოდნა, ამის ცოდნა. საბოლოო ჯამში ადამიანის გულის მოგება არის და შერიგება და არა ის დავაკომპლექსოთ ადამიანი ჩვენი განათლებით. რა ჯანდაბად გვინდა განათლება თუ ადამიანი ზემოდან დაუწყეთ ყურება. ვისაც უნდა ეს სიამაყე. რა ცუდი რამე. არა. ეს უფრო მეტი წუხილი შემოაქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში ხომ მე მაინც არაფერი არ ვიცი. ხა ეს ავიკითხე სხვა მოვატყუე, მაგრამ ცარიელი ვარ შიგნიდან. ვერ ავსებს ნაწარმოები ჩემს დაცლილ სულს. ეს კიც მოვატყუე ხალხი ცოდნეობით, მაგრამ რა? დიდი გაკვეთილი წაატარე და ფული მოგცეს. თუ მასწავლებელი ხარ და ლექტორი ხარ. მაგრამ ცარიელი როგორ გაქეკ ყველაფერი? საწოსე რომ ხოხორიკა თავს დადებ. მე ეს მეხსიერება სულ გექნება. ხოდა გავიწყდება ახლა ყველაფერს დაიმახსოვრებ. ამიტომ ნელ-ნელა მოხდა გადასვლა იმ ბიბლიური იმაზე და დაამთავრდა. უკვე როცა მაგ სფეროში შევედი, უკვე ყველაფერი უკან ჩამოვიტოვე და უკვე თეოლოგიური წიგნებმა ადგილი დაუთმო ამას. უკვე გავწიე გვერდზე ესენი და გამომადგა კი თქვენი თქმის არ იყოს ყველაფერის რაც ვეკითხე. ხედავ თავდაბლობა კი ქრისტემმა სწავლა. აღარ ტრაბახობ ამით. გადავხაზე ის განათლება რაც მომცეს. არაფერი განათლება საბჭოთა ის იმით არ უნდა იტრაბახოს ადამიანო. ესეც მასწავლა ამან. და გამომადგა რაც წავიკითხე და როცა ეხლა წავიკითხავ მთელი რასაც ვიცნობ, ხელახლა გადავხედავ. მაინც საინტერესოა. ტყილა რომ სისულელით არ დააკავო თავი, ჯობია მხატვრული გემოვნება გავიძლიერო. დავინგეთ. და ესე ვკითხულობდი განსაკუთრებით მიყვარდა ესეთი ამოსახსნელი ლიტერატურა, იგავები, მითოლოგიები, ესეთ პრიმიტიული ლიტერატურაზე სალაპარაკო არაფერი არ იყო და როცა მაგალითად ფელინის ფილმს ვნახავდი, დებილების წერაში მე ვიყავი გენიოსი. აი ნარი ცოტა იქ რა ხდებოდა. ხომ ახსნა სიმბოლოების რა არის, სურათებში აი კიბე რა არის, ცოცხლის სიმბოლოა, ეს ამის ღუზარისის სიმბოლოა. როგორ ახარ გაბღენწილი? მოდი და ნუ გაიფღენწები, ასე რომ ქრისტიანობა ძვირფასი რამე არის ჩემოკარგებო. განათლებით ადამიანი არ უნდა ტრაბახობდეს. ჯერთი ჩვენ არა ვართ განათლებული. ჩვენ ვართ მცდელობა განათლებაში. განათლებას ადამიანი ვერ დაეფლა, აბსოლუტურ განათლებას ჩვენ ვერ შევეწირდებით. ჩვენ ვიცით რაღაცა, ფაცი ფუცობთ. და ამით თავის მოტყუება არ არის სწორი. აი ეს კი სიცოცხლის წიგნი არის. ის კი სიამაყის. ვისაც უნდა ამაყი გახდეს, აი ისწავლე ესენი მეცნიერება და იყავი გაბღენწილი და ეს დავამთავრე, ის დავამთავრე და რო გადაბრუნდები და მოკვდები, ყველა დაგივიწყებს და სად მიდიხარ იცი? კაპკატკი ვერ შევარ ჩვენ 64-ში და თომას მანით და გაბრიელ მარკესით, იესო ქრისტეთ. და ეს ახლა ადამიანები იყვნენ და თუ დროგა გადახედე. ცხოვრება როგორ უნდა ისწავლოთ? აი სხვისი ცხოვრების ილუსტრაციაა მხატვრული ლიტერატურა. რომ თქვენ გაიმდიდოთ რაღაც წარმოდგენები. გაგვაცნოს ადამიანის ფსიქიკა რაღაცები, ამაში გვეხმარებიან. როგორც ილუსტრაცია, მაგრამ პრინციპი მთავარი გააბატონეთ საღვთო წერილი. სოფხედელობად ჩამოყალიბეთ ეს ბიბლია, მაგრამ ყოფიერების ილუსტრაციისათვის ლიტერატურა და სხვა რაღაცები, რაც გაინტერესებს. თუნდაც კინოხელოვნებიდან რაიმე ფილმები ნახოთ. ეს რაც შეეხება ამას შემოგარ. კარგი, დაგემშვიდობოთ უნდა ეხლა ხო? იმედია შევხვდებით კიდე ღვთის წყალობით.